ოლგანიკსა და საქართველოს ოლგანიკსაც ინტერნეტია, ეს არ დაიდარდოა ეთერში რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად. აი მოვიდა როგორც იქნა კაბუ გვესტუმრა მსახიობი, მუსიკოსი, რეპერი. მოგესალმები კაბუ. გამარჯობა, ჩემო. დიდი მადლობა, ესე იგი როგორც იქნა გვესტუმრე. მადლობა თქვენ რომ მომიწვით. ძალიან გაგვახარე შენი სტუმრები, სხვათა შორის ეთერს მიყვა ეხლა გეკითხებოდი კიდეს და მგონი ჩვენთან არ დაიდარდოში, არ ვიცი, მე ეხლა გახსნის დღიდან აქ ვარ 18 წელია და რაღაცა ჩემთან პირველად ხარ ყოველ შემთხვევაში გადაცემაში და ძალიან מחარებს შენი მოსვლა. ჯერ მითხარი როგორ განწყობაზე ხარ და როგორია წინა საახალწო განწყობა? რა ვიცი, აი წინა საახალწო განწყობა კი მოგიყევი როგორც ხო და ვერ ვარ რაღაც საახალწოდ განწყობილი, მაგრამ ну, а вот мне дигуах, რაღაც ერთის წყალობით რაღაცა ყოველფერი კარგაც უნდა იყოს წესით და მე შენს მეგობარ ჯანმრთელობას უსვევ, კარგი ხალხს უსურვებ. და რადგან აღნიშნეთ ის რომ პირველად ხარ ჩემი გადაცემის სტუმარი, მე მინდა აი ბავშვობას დაუბრუნდეთ ჯერ პირველ რიგში აქვე ჩვენს რადიო მსმენელებს ვეტყვი რომ გარდა იმისა რომ დღეს ახალ სიმღერას დავაპრემირებთ, ასევე ლაივიც გვექნება, და ძალიან საინტერესოა და კარგია. და მე მინდა ხა ბავშვობაზე ვისაუბროთ და თავისუფლად 90-იან წლებს. აი რომ გავიხსენოთ აი ეს პერიოდი, კი. ეგ არის ჩვენი ბავშვობა. და ასევე ძალიან ნიჭიერი მსახიობი ხარ და აი ამ თემასაც რო შევეხოთ. ხო რა, აი 90-იანებში იქ ისეთი პერიოდი იყო, რომ რაღაცები მოსაყოლე. მეორე არაფერი არ არის. ყოველთ აი პირველი სიმღერა. პირველი სიმღერა. პირველი სიმღერა ეს იყო ვისკლავშენ. ანუ მე გულისხმობ რეპს, რატომ ესე პირველი სიმღერა მანამდე რაღაცები იყო იქ რაღაც. და რის ფონზე დაიწერა, მოდი ასე ვთქვა, და ეს პირველი რეპი. არაფერი, ესე პროსტო არ იმში, უბრალოდ უბრალოდ რაღაც. მე ჩემი მეგობრები რაღაც ვღადაობდით და რაღაცა შემოგვეწერა რა. მაგრამ ჩემ კი არ არის გლექსიტო. ხო და რაღაცა იქ სუფრაზე შეხოჭა, რაღაცა მაიმუნობდის თუ რაღაცა გვეგონა და თურმე არ მაიმუნობდა, შემდეგ ალბომიც კი ჩაიწერა ხო როგორც მე ვიცი. და მერე მოხდა ესეთი რაღაცა, რომ მე მყავდა ერთი ძალიან კარგი ძმაკაცი რა, ლევანჩიკა, მაგარი კარგი ადამიანი და ცოტა ისეთი იყო რა, მოკოქილი და რამეს მიყურა და იყო მე მობეზერდა და წავიდა მეორე დღეს მე რაღაცები მებაზდა წინა დღეს რომ იქ ჩემ ჩაწერდა რაღაც მეთქი ბიჭო საათ ჩავწერო მაგას ეგ ჩემი ძმა თქვა აძვია რომ მე რომ რომელი ხუწლები კი გახსოვს რა ის სტუდია და ფუდა 90 არის ყველგანაო და სახში წერდნენ ხო ძილი რაღაცები ხო არა მიგვაცა ფონდა თუნდაც მაგას გიყვები კაკას სხვათა შორის მაშინ იყო ტესტ სტუდიო თემო ნიკოლაშვილის სტუდია რომელიც კი არის თემურასთან ჩაიწერა ეს პირველი სიმღერა კაკას ხოდა მერე გაგძელდა მერე სხვაგან, მაგრამ პირველი აი ეს სიმღერა ჩაიწერა თემურთან. ხოდა მირე გავს მეორე დღეს რომ ამოდიო რა ვაგზალზე ვარო და მოთხოვნშვიდობა გაგძილას რა ძერი ეს და ჩემ განსხვავებით იმენ ფრადე და ეს თამაშინ ბავშვები ვიყავით კაცო და არ გვეძინებოდა ეგრე ღრმად. ეხა ძირითადად ხელოვან ადამიანებთან უნდა დარეკო ცოტა მერე, აი 12 საათის მერე, ხო? ხო, ну ახლა როგორც არის და ხო და ჯო მეთქი რა ხდება, ну ცოტა მოწესრიგდი და ამოდიო რა კაცო, აქ მოკდი, ну მივედი და ვიღაცები დამახვედა ეგ ტიპები შენ. მეთქი რა ხდება თო ხონშვიდობა. აი რაღაცა დაინტერესებულები არიან რა. მეთქი როგორ ხნაბა, მეთქი ინსტრუმენტი არის რა. არა, მეთქი ისე გიბაზრებს მაშინ. თო ველაპარაკე უცხო. მოუღევი. აუ ეს დაიჩოქნენ რაღაც მიწას ემთხვინენ და ой ბაში პირველი ესეთი პირველი ნუ რამას რო ამბობ ხომ მე რაღაცებს წყინთ და აი მეორე ხო იყო არა პირველი იყავი მე საფიქავ თუმცა შემდეგ ბევრი გამოჩნდა რეპერი თუმცა მაინც ყოველთვის გამორჩა არა მანამდე იყო მანამდე აცხონოს უფალმა შავი პრინცი აკეთებდა კაკი რაღაც რაღაცებს, მაგრამ მე ვამბობ რომ ესეთი აი ეს მასიურად რომ დაიდო პირველი იყო არა. მაგრად გაუგონდნენ ეს ტიპები და კიდე გაკომული გვექნება პრობლემა. როდის დაიწყო ცენტრი როცა მეტყვი რა. და შემდეგ გამოვიდა უკვე პირველი ალბომი, ხო? და პირველი ალბომი. მე მეორეს დავსვით ეგრევე. ეგრევე არა, მაგრამ იქვე რა.
თეატრალურში როდის გადაწყვეტე ეს ჩაბარება? ეგეც ძალიან სპონტანური. ძალიან ისე დედა არის მსახიობი რა. ყოფილინა. ანუ ეს რაღაც თვითონ ვერ შედგა რაღაცა იქ თეატრში, ანუ მამაჩი ეს ბოკი და ხელა წამოიყვანა. მოდი გუცხრა. ხო და ეს გაყვა, ხო მაშინ თეატრო იყო, ეს რაღაც ქალთა უფლებები და რაღაც. დაუთმო და ოჯახს მიუძღნა თავისი ცხოვრება. ხო, რაღაცები არისო ხა, მაშინ ფემინისტობანა და რაღაცები რა. თორე რაღაცეთ გაწეწავდნენ მამაჩი. ანუ დედას ჰქონდა სურვილი იმისა რომ ყოფილიყო მსახიობი. ძალიან უნდა და ხო და რაღაც ერთხელ მომადგა და საფხულში რა, აჩერდნოენ ჩემ გიგიობანებს დროს და წამოდიო რა ჩააბარე არ გინდა მომეთხარ თუ რა ვიტო ხა GPS მირჩევნია მე. ამიტომ რომ ხას რო ვავლებ დედა მომეწეს აი ხო კარდიოგრამი დიდი და ის სწორს ვერ ვავლებ რა. არ შემიძლია მამასაც რაღაცა შუა კიდევ და ხომ ბავშვობაში რა მიდო ხომ მიხარებოდი მეთქი მამა მოგეხმარები კი ოკეი ოღონდ იგი დადეკიო უკანა. და მაგრამ მომეხმარებ თუ რა აქო ვერ მეხმარებიო შულს. იგი დადეკიო. ხო და ანუ აი არ შემილია ეგეთი რაღაცები ოფსე. ანუ მარტივად ჩააბარე. ეს უცხო აღმოჩნდა რომ ეს შემეძლო, მაგრამ არ ჩავაბარე მარტივად და რატო ეხა, ნუ არ მიდეხა რა ჩირქები ვცხო იქ რაღაც სადაც გავიზარდე რა, და იყო იქ რაღაცეები ნიუანსები რომ ვერ ჩავაბარე იქ სადაც მეტი ჯამი ვერ ამინე. მაგრამ ჩავაბარე მერე მერე პადგრუპაში. ხო იცი ეს მას თოჯინების ფაკულტეტს. მე გადავიდი დრამაზე, ანუ მე გადავიდი ჯოლოს სცენა. ცოტა ვიმახინატორეთ, როგორ ქვია მაგას მაქინას. და დედას უსრულო ფაქტორი და ის ის ბედნიერი სცენაზე რომ დამინახა ერთი გვირა ტიროდა. ვერ გავაჩერეტო. რომ დამინახა ტირბა, რომ გაჩერდი დედა მეთქი, ტონ ბეშიმია. და ეხლა როლების მხრივ არის რამენ? ეხლა პანდემია, რეგულაციებია, მაგრამ რაღაცა არის მაინც თქვა. არა, თუ იმ დღეს ისხეს რომ შენი საყვარელი როლი რომელიაო? მე უთხარი ლუბოი. აი ხა რომელიც იქნება? იმდენად გწყურია მუშაობა. აუ, გადავ, რამდენი წელი ეცე არ მომუშავია? და კონცერტები კაბო, ანუ ახალ წელს იქნები, ვიცით უკვე ხარ დაკავებული 31 წელს. 31 წელს არა. 31 წელს არ მგონია. არის რაღაცეები 31 წელს. არ ვიცი, მე მგონი იმართება კი გალა კონცერტი. ხო არა, მე დამიძახეს, მაგრამ მე აი ეს ალბომი რო გავაკეთე და წინაც ხალხს შორის აი საკონცერტო ვარიანტები, ან ბიტები რაც იყო გაკეთებული თავის დაბლ ტრაკები და ყველაფრით ვიღაცა ტიპი შევიდა. ვინც ეს დას მოკიდა ხელი წაიღო. ან წაყო ჩემი ამბებიცა. კიდე კაი ეს გამოწერილი მქონდა ეს ალბომი. ო, უკვე მზადდებოდა ალბომი რა და ასე ვერ დავახსიე თავი რომ გამომეწერა. და ეხა ალბომში რამდენი სიმღერა იქნება? ეხლა? ეხლა ჯერ არ დამწერე. ჯერ არ აპირებ, არაფერს არ ვაპირებ, კი ვაპირებ, მაგრამ ჯერ არ დამწერე. მე როგორც ვიცი, ახალი გვაქვს ეს თბილისი და არის კიდევ დუეტი, ხო, გოგონასთან. თბილისი ვაფშე ახალი არ არის მომენტ, მაგრამ ნუ ერთ-ერთი ბოლო ნამუშევარი ხო არის? ბოლო, ბოლო მასტერთან და ელენესთან მიქიეშთ. დუეტები. ხო, დუეტები. და დუეტების თემა გასაგებია, მაგრამ ის სოლოსაც ეხება. ხო და მაგას გეუბნე, მაგას ვამბობ, რომ სულ მაგას წუწუნებ, იმიტომ რომ აი სავსეა დუეტები მაგა ის სულ. ვერსაც ვერ მივდა ეს სეტი არ ამ ხოთ. ანუ მოგწონს დუეტის ჩაწერა თუ როგორ ხდება? თუ ისე გამოდის ხოლმე რომ აფსურვილი რომ შენთან კონდე დუეტი. თან მეც მევასებე ხა ვიღაცებთან რაღაცა ხდები მუშაობა, ვინც კარგი ადამიანი შემთან რაღაცა ახლოს მოდის. გულთან ახლოს და მევასება როგორც ადამიანი და როგორც შემსრულებელი თუნდაც. შეიძლება ვაფშე პროსტა ისე მევასებოს როგორც ადამიანი და ეს პროსტა დავდგე და ორივე მიყრო ყინოც და ჩავწერით რა. ანუ არ აქვს მშობა რა მონაცემები აქვს, თავარია რომ ადამიანურად კარგად იყო განწყობილი. ბათ ეხა იატაკზე ნული ხო ხერხს. ხო, ნუ ეგეთი ალბათ ისედაც არის. არა, თვითონაც შეწყვეტია ხო, ალბათ ვერ წმოსწა. ხო, ნუ ეხა არც ხონია ეგეთთან ვაფშე რა. კარგი, ახლა ახალი წელს თემასაც მინდა შევეხო, როგორი განწყობა გვაქვს და დაიწყეთ თუ არა უკვე სამზადის იგივე, აი გვაქვს თუ არა რაღაცა ნაძვის ხის თემაზე. აუ ბიჭო, არა იცი. არა. რაღაცა. არის ერთ-ერთი გამორჩეული საყვარელი დღესასწაული შენთვის მაშინ ახალი წელი? აი მე ნეგატიური ვიყო ახლა მე ძალიან. გულწრფელი იყავი. მაშინ არ ველოდები არც სანტას არც თოვლის პაპას ვაფშე და ნაძვის ხეს მაგრამ ეზარება ახლა ეს ვაპონციალო და ვაპორტღიალო რაღაც წვიმები ვაყარო და რაღაცეები ბოჩები. ანუ არ გაქვს ახში ნაძვის? არა, ნაძვის ხეს. ნაძვის ხე ტყეში ვიცი. აუ და ცეთა საღი. ეს ბატეჟორი. მე
ეს არ მაქვს და აი თუ გითხავენ ესეთ პასუხს გავცემ. ორა ნაძვისხე ტყეში თქოსხა. სახში ნაძვისხეს რაო და დაიკო თქოსხა ხო. ეხლა ვისაუბროთ უკვე თბილისზე. დავაი. გვითხარი აბა როდის შეიქმნა ეს სიმღერა, როგორც აღნიშნე, არ არის თქვა ისეთი ახალი, თუმცა ნუ ჩვენს ტავღაზე შენი ძველი სიმღერები დღემდე მოთხოვნადია, დღემდე აქტუალურად ჟღერს ჩვენს ტავღაზე და ძალიან მიხარია რომ ახლა უკვე თბილისიც გაჟღერდება და რა ვითარებაში დაიწერა, როგორ დაიწერა და რომ სტუდიაში ჩაიწერა. აუ ამის ვითარებას ვერ მოუყვები. რა ვითარება იყო. ძალიან გაგვამხიარულე სხვადასხვა დღეს შენი სტუმრობით და როცა გინდათ მაშინ გაგამხიარულე. 4 შაბათობით დაგირეკავს ფარასკეს გავადები. დაარეკეთ ხომ არ ვიცი მე რომ როგორც შემაჭვეთ ეს დაარეკეთ ხომ ეს ის ის სამი კვირაა რეკავდა. აშკარად შემდეგ კვირას დაგაკლდება ჩემი ზარები გამო. მე გეუბნები ხე რო არ რეკავდო საათზე ვიყურებ და რა არის ბავშვი მე რატო არ რეკავს კაცო რა უბედურესო. რო დაარეკო სადახარ გუკა. გარდ მოკლედ რა იყო? ჩვენ ვაფშე არაფერი ისეთი რა. არ თქონია რომ გითხრა რომ რაღაცა მე ბევრი ვიფიქრე თუ რაღაც. უცებ რაღაცა უცებ რა აი რაღაც ხო თაი დედა როზე რო დაწერც რომ მომერატრება და დაწერ. არ მაქვს ოშორს. არც ბავშვებზე რა. იმიტომ რომ აი ძალი დაწერილ შეტყობა ყველაფერს ვაფშე. დამიჯერე აი დედას გე იმიტომ არ წერ რა ვიღაცაებისთვის ლექსებს. არ შემილია. ხუთ თუმნაც რაღაცებს ვერ დავწერე ხა არ შემილია. კარგი წერია ამ დროს. ვერ წერან. არ შემილია. უნდა გრძნობ. მოდი ხა დამიწერე რა სიყვარულზე. არ შემილია რა. როგორ დაუძრო სიყვარულზე. არ შემილია. ხოლა აი ეს უცებ რაღაცა თბილის რაღაცა უცებ გამახსენდა რაღაცები, რაღაცები. ის ახალიც რომ მოისმინე მე და მასტერის თემაში. ეგეც აი ეს რაღაც უცებ რაღაც ძალიან დიდი ხანი მომიწია კამერაში ჯდომა და არ გავედი პრაგულკაზე და მეთქი რა ვქნა რა ვქნა მე რაღაცები გამახსენდა ეს თეატრები რა მე რომეები სპექტაკლები სცენები ქალები გულები ბიჭები რაღაცები და ცებ მაწვა რა აი იქ დაიწერა ესე და ავიღე ხელში კალამი გავაფრელე ალამი უცებ და ჩავწერეთ ხო იქ დაიწერა რა იმიტომ რაღაცა ცოტა ნოსტალგიური თემა იყო რაღაცა ცოტა კიდე მაგარად მეინატრებოდა რა ა დაბექსი წელი გავიდა რა იქითავარნა მაგრამ მომენტა და ნუ მოკლედ ესეც აწყო ეს იყო აი ეს უცებ 15 წუთში თო 15 წუთში აი 15 წუთში ზუსტად ნუ მე ლაშასთან სტუდიაში გავედით და იქ ისიც რაღაც 20 წუთში აწყო კლიპი ვინ გადაიღო რა კლიპი თო სადაა ქამას კლიპი როგორ არ არის ახლა ამასაც გადაღებული კადრები ანუ ფიქსები აკეთებენ აი თუ ვიცოდე დედას გეფცე ვაფშე აზე არ შე რო ხარ იქ რა ნუ აი ის იმედმა გააკეთე აი ის იმედი ანუ იმედის ტელევიზია აჰა ის რაღაცა როგორი თემა იყო ეს ხა კოვიდის პონჩი რა ქვია სტუდიაში ვერ გააკეთეს და გააკეთეს კლიპები ესე შენი გულშემატკივრები ამონტაჟებენ სხვა რაღაც ვიდეოები რო იტვირთება YouTube არხზე შენი YouTube არხი მაქვს და აი როგორი ზარმაცი ტიპი ვარ ხოში რა აი შენი სიმღერები დადო მიდევს მიგო, რატო კიდე მიგო? ანუ აშკარად იცი ხო დადება ატურთვა. უბრალოდ გეზარება. გეზარება რა. კარგი, და აი ერთი დღე, კაბუს ერთი დღე როგორია? აუ როგორი? ერთი დღე არა. აი როგორც ყოველასი არა. მაგრამ აი ჩემიც რაღაც მე მგონი სულ ერთი დღეა ესე. დედას გეცებ ამ ბოლო დროს რაღაც გონია რომ არ დამიძინია. რო ვიღვიძებ მგონია რომ მეღვიძა. ისეთი აი სულ ერთი და იგივე, იმიტომ რომ აი მას სულთა იგივე საუბარი ყველგან რაღაც ზვანეზე რაღაც პასპორტზე რაღაცა ჩიპზე რაღაცა აცრილი ხარ კაბა არა რა აცრილი ვარ არც ავიცრები რატომ ავიცრა არა ვიცრები მე ვარ ბნელი ანტივაქსერი რაღაც ჯანდაბი ანტივაქსერი და ვაქსერი აი წარმოვიდგინე და ის იმ რა უკაროთ საშინელებები ხდება ეს მიშა იქით გრიშა ანუ საშინელებების ტიპი რა ნაგლია და ვაფშე ნუ რაღაც სანაგსინაი ძალიან ბევრი სინაგლეები ხდება და ძალიან მიყვის რა და შენ ვერ ეგუები თავს ვარ შემილე ხა ამ ტიპებს უყურო და რაც მუხდა რაც მე გადამხდა რომ მეუნებენ ტყუილიავე ხა რა შემილია თან წარმოვიდგე დედას გაფიცე როდის მე გაგა კაბუ სადმე პოლიტიკეს პოლიტიკის პოლემიკაში ჩამოყვა არა გენაცვალ რაღაცებია თქვა
ნაშილი. არა, პოლიტიკაში. ანუ შენ არასოდეს არ წახვალ პოლიტიკაში გასულ. არა, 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 აი რომ შემოგთავაზო. დედას გეფცები ეგრევე გამომაგდებენ. მეორე დღეს, იმიტომ რომ მეტყვი, არა, არა, მეტყვენ შეეცაწყალი, დიდი წყალი, დიდი, დიდი მეტყვი. რა პოლიტიკას გوار გადაო თეატრალური ინსტიტუტში ძლივს რაღაცა ისე ცოტა გავხიტრდი თორე და როგორ დაამთავრე ისე ქონდა პრობლემები აცდენდი რაღაცა იყო ისეთი ჩავარდები აცები იყო როგორ არისო ია ვასტენდი ცოტა მოუსვენარი ბაღანა ვიყავდი იე ხო და ეხლა რა ხდება ანუ შენ ცხოვრებაში ბალანსები ბალანსები მაგრამ სტილობ არა არა არ სტილობ ხოთა შორის დედას გეფცები თუ სტილო არც ვეცდები არასოდეს რაღაცა გამარჯობა რაღაცა არასოდეს არ შევეცდები მაგას და არასოდეს არ ვიტყვი რომ არ რამდენსაც ვარ. არა, იმიტომ კი არა 47-ის რო ვარ ტეხავს, არ ტეხავს. პროსტა არ ვარ 47-ის რა. ხოზე ხა. აი პონტი არა თორე. არა, თო რა უნდა, არა, თო მაინც ისე ისე ვიქნები როგორც ვიქნები, მაგრამ რაღაც დოზებს დავაკელი რა ხდები? ძალიან იყო მაშინ. აი, დედას გეცემი, დილით რო დაიწყოთ ხომ რაღაცა და გადაობას, მეორე ღამეს ხო თავდებოდა. რო არ ვიძინოთ, გაწავდებოდა და პირველ დღეს რითიც დაიწყოთ, იმის უწყდებოდა სხვა ფორმით. და ვერ ხვდებოდა ვერავინ ვაფშე რა შეგვებოდით. და ნუ მაინც ეცინებოდა და მაინც დაიწყოთ. შეიძლება რა მაინტერესებს აი ეს გარეპოა. პირველად როცა გარეპე ხო? ესე უნდა ვიკითხო. ა საკუთრივ რთულია ხო თან ჩქარა უნდა ხო თუ როგორ ხდება ხო არა ისე არის და რა სწორი გულწრფელიც უნდა იყოს იმიტომ რომ ჩვენ ახლა აღნიშნეთ ჩემთვის პირადად პირველი რეპერი ხარ ბევრი გამოჩნდა თუმცა ხო ყველა თავისებური სტილი აქვს მაინც და ეს როგორ ხდება ეს შეიძლება თავისით რა მოდის თავისით ხო აი ცი რა ეს მან ფლოუს რაღაცა შენი თუ ვინმეს არ ბაძავ ძალიან პადოშურად იმინაი ხო ხდება ძალიან რო გავხარ რაღაცა შენი გიყალიბდება ხო მაგრამ აი რა აზრი აქვს ხო თუ მიბაძავ ხო არც გამომდო არა არა თუ რა აზრი აქვს რაღაცას თუ ბაძავ მას წაცახს და მიბაძე და იბაძე და იყავი და ბაძე რა მუღამი აქვს შენი თუ არ აკეთე შენ თუ გეევასებოდეს ხო და რის ფონზე შეიძლება აი პირველი აი თუ გახსოვს აი ვინ იყო შენი ყველაზე საყვარელი შემსრულებელი თუ რეპერი როგორ კითხვე აი გეტყვი მაგა რაღაცას ვაფშე რა ასაც მე ადრე ძალიან აკლებად ვიყავი დაგურებული რა საერთოდ მეგონა რომ რაღაც სნუპ მატჩი თამაგონა ეს ამბავი არ არის ეს აბა ვინ იყო რეთო ჩილი პეპერს აჰა ევროვე აი მაგ მაგვეშ მაგ დამბრიდეს. აი მაგას უსმენ დღემდე პლეილისტი. დღემდე. დღემდე ხო არ გადაო. იმინაი მევასება მაგრა და ნუ ეხა მაგათი რაღაც შემოქმედებებით რომელ მომწო ძალიან და მერე იყო ეს საიპრესილის ნუპი თუფაკი ბიაჭი. ნუ თუფაკი. და ნუ მაგათ ვაფშე ნუ მეთქი ეხა ერთი წამით კაცო ესე. გიტარა დამიჭირე გინიცალი მოსხარია კი. აქეთ გადავდივარ მე სხვა კორპუსში საცხოვრებლად და მოკლედ აი ესე რა. მოკლედ მადლობა რომ მოხვედი. მოდი მიულოცოთ ახლა სრულიად საქართველოს დამდეგი შობა ახალი წელი ჩვენი ეთერით. მიულოცოთ ჩემო კარგებო, ჩემო საყვარლებო და ჩემო მრავალ ტანჯულო ერო. გენესვალეთ თქვენ გულში და ყველაფერი კარგად იქნება დედას გეპიცებით. მე რას მისმენთ კაც. ყველაფერი იქნება კარგად დედას გეპიცებით. მადლობა. მოვისმინოთ თბილისი, კაბო და ჩვენი განცემა დღევანდელი დღისთვის დასრულდა.